მოგესალმებით ლევანი მასწავლებელი. ამ ვიდეოში გავივლით JavaScript-ის მეორე იუნიტის მე-6 ქვეთავს. შემოვედით ჩვენს ანგარიშზე, შევდივართ JavaScript ვიდეოებში. შევდივართ აქ. JavaScript-ი მეორე იუნიტის მე-6 აქ ვიყავით გაჩერებული პირველი ვიდეო, მეორე ქვიზი, მესამე მოდი დაწერილი პროგრამა არის, შევიდეთ და გავარჩიოთ. ესე იგი booleans, ბულიენები, ბულიენები აბრუნებენ შედეგს true and false. ან true and false ორი მნიშვნელობა აქვს. ამ შემთხვევაში აქ გვაქვს ტექსტი დაწერილი, რომელიც არის დაკომენტარებული. აქ გვაქვს start ფუნქცია შექმნილი და start ფუნქციაში არის კოდი დაწერილი. variable, ანუ ეს არის ცვლადი, locked in, ანუ ცვლადის სახელი, რომელსაც მნიშვნელობა მინიჭებული აქვს, true. ასევე აქ დაბეჭდილი არის შემდეგ println, println-ი, ბრჭყალებში რაც წერია აქედან აქამდე, ის უცვლელად დაიბეჭდება, ხოლო პლუსი აქ ნიშნავს, რომ გვერდით ამ ტექსტს მიეწერება locked in-ის მნიშვნელობა, ანუ ამ ცვლადის მნიშვნელობა არის true და გვერდით მიეწერება true. შეგვიძლია გავუშვათ runs დავაჭიროთ და ვნახოთ რომ user locked in და გვერდით მიეწერა true. თუ აქ დავწერთ false და შემდეგ გავუშვებთ აქ დაიწერება false. აქ რაიმე სხვა სიტყვა რომ დავწეროთ, სიტყვაზე x-ი გავუშვათ, აქ დაიწერება შედომა. თუ დავწერთ 12-ს, გვერდით მიეწერება 12. x-ის შემთხვევაში ბრჭყალებში რომ დაგვეწერა აქ x-ი, ამ შემთხვევაში აქ დაიწერებოდა x. მაგრამ თუ boolean-ს, ან boolean-ებს ვიყენებთ, boolean-ები იყენებენ true-ს ან false-ს. ან true, რომელსაც ბრჭყალები არ ჭირდება, ან false. კარგი, შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. ამ სავარჯიშოში გვაქვს დასაწერი, რომ ყავს თუ არა ძაღლი. ანუ უნდა შევქმნათ ჩვენ ცვლადი, ამ ცვლადს მივანიჭოთ true and false მნიშვნელობა და შემდეგ ეს დავბეჭდოთ. მაგალითად შევქმნათ var have dog დავარქვათ. Dog. უდრის true. შემდეგ დავბეჭდოთ println. ბრჭყალები გავხსნათ. Do you have a dog? კითხვის ნიშანი, შეგვიძლია ასევე ორ წერტილით დავწეროთ, გადავიდეთ გვერდით და პლუსი დავწეროთ და ასევე have dog-ის მნიშვნელობა, ანუ უნდა მიეწეროს გვერდით და ამიტომ აქ have dog-ს დავწერთ. ანუ ამ ცვლადის სახელს გვერდით ისევ წერტილზე მე და შეგვიძლია გავუშვათ და აქ დაიბეჭდა რომ true. თუ აქ დავწერთ false, შემთხვევაში აქ დაიწერება false-ი. მე მგონი გასაგები არის, შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგზე, ვნახოთ ჯერ თუ გვაქვს ორად სამუშაო შესრულებული და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე მეორე იუნიტის მე-7 თავზე.